Დღეს ჩვენ მიმყოფებით ქალაქ ხობის ჭიხოს უბანში, სადაც მიმდინარეობს გზის რეაბილიტაციო სამუშაოები. ხდება გორგასლის ქუჩის ასფალტო-ბეტონის საფარით 2 კილომეტრ 800 მეტრის გზის. აქედან არის კილომეტრ 900-მდე, ესა გახლავთ ასფალტის საფარით გზის შეკეთება და 900 მეტრო, ეს გახლავთ ბეტონის საფარით გზის შეკეთება. ვის რაიონის ხელმძღვანელობის დიდი მონდომებით დაფინანსებული იქნა რეგიონალური განვითარების ფონდიდან. ამ სამუშაოებს აწარმოებს შარაგზამშენი პირველი და ეს სამუშაოები ჩვენ გაზაფხულისთვის უნდა ჩავიბაროთ. ის დაპირებები რა დაპირებების ხელისუფლებამ გასცა და დაპირდა ხალხს, ეტაპობრივად რაიონის ხელმძღვანელობა ცდილობს, რომ შეასრულოს. საერთოდ ინფრასტრუქტურა, ეს იქნება გზები, ეს იქნება წყლის რეაბილიტაცია, ეს იქნება გაზი თუ მიწისქვეშა კომუნიკაციები, ეს არის პირველი რიგის სამუშაოები, რომელიც აუცილებელია, რომ სახელმწიფომ თავისთავზე აიღოს და სწორედაც მიმართულება აქეთკენ მიდის და ჩვენი სახელმწიფო, ჩვენი ხელისუფლება ვლებაც ცდილობს, რომ ყველანაირად ეს პრობლემები მოაგვაროს და მოაგვაროს კონკრეტულად ხობის რაიონში. გორგასალის ქუჩაზე მიდის ზირშენებლობა. ასფალტ-ბეტონის საფარი იგება სისქით 5 სანტიმეტრი. ჩვენ ყველაფერს მიყვებით, როგორც პროექტში არის, ისე სიგანე არის 4.5 მეტრი, სისქე 5 სანტიმეტრი, შენებლობა ნორმალურად მიდის, ასფალტ-ბეტონის საფარი არის მოწუდება და კარგი. ვეტებით ვადებში. მე ვარ ამ ქუჩის მცხოვრები. 30-40 წელი ამ ქუჩაზე არ გაკეთებულა გზის საფარის რემონტი და დიდი მადლობელი ვარ ყველას, ვისაც წვლილი მიუძღვის ამ საქმის მშენებლობაში, ამ საქმის გაკეთებაში და მთელი სოფლის, მთელი ქუჩის სახელით გიხდით ღურმეს და დიდ მადლობას.